დესტრუქციული არის. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიესალმებით მაყურებელს და აი მართლაც აი ხო ბიძინა ივანიშვილის უტიფრობას არ აქვს საზღვარი, მაგრამ ეს განცხადება იყო ხალხო აი ამ დასრულდა ერთგვარი ეტაპი, რომელიც დაიწყო პირველი ტურის შემდგომ, რომ დაიწყო აფერისტობა, რომ ხალხო ყველაფერი გავიგონე და ყველაფერი გავიგეო. მერე მეორე ტურის შემდეგ ხო ნელ-ნელა დაიწყო ამ ესე ვთქვა ყველაფერი დავიწყება, მერე მურუსიძე, მერე ჩინჩალაძე, მაგრამ დღეს დამთავრდა ეს. დღეს თქვა, აი მე მინდა გითხრათ ქართული ოცნების მხარდამჭერებს, თუ ამ განცხადების შემდეგ ქართულ ოცნებას ვინც დარჩება მხარდაჭერი, ყველა იქნება უნამუსო. იმიტომ რომ თუ დღემდე ვინმე შეიძლება ითქვა რომ მოტყუებული არის, დღემდე განცხადებაში პირდაპირ წერია ყველაფერი, რაც გითხარით პირველი ტურის შემდეგ მოიძიო ტყუილი. სასამართლო სისტემაში ყველაფერი არის იდეალურად, რომ მურუსიძე და ჩინჩალაძე არიან ფრთიანი ანგელოზები, რომ მას ვინც ებძვის ყველა არის ნაციონალი. ეკა ბესელიაც ნაციონალია, გედი ფოფხალიც, დათო ჭიჭინაძეც, კახა გუკავაც ნაციონალი, ანადოლიძეც ნაციონალი არის და ყველა ვინც ებრძვის მურუსიძე და ჩინჩალაძე, ზაზა ხატიაშვილიც არის ნაციონალი და აი ვინც იცავს მურუსიძე და ჩინჩალაძე, თალაკვაძე, კობახიძე, ეს რა ქვია, ზარდიაშვილი და ამ შემდეგ, ესენი არიან სამშობლოზე შეყვარული მეული პატრიოტები და ჩვენ დავიცავთ ბოლომდე განცხადება მთავრდება ასე, რომ ჩვენ დავიცავთ აი ამ სისტემას, ჩინჩალაძე მურუსიძის სისტემას. ანუ თუ ვინმეს ილუზია გქონდათ იმის გამო, რომ გულოპყულოები იყავით და ამის გამო ესე იგი კიდე ქართულ ოცნებას მეორე ტურზე თუ რავი მეორე ტურის შემდეგაც მანდატს აძლევდით, დღევანდელი დღის შემდეგ ქართული ოცნების მხარდაჭერა, ეს არის უბრალოდ ამორალობა. მაშინ ღიად უნდა თქვათ, რომ ხახვი და კარტოფილი გირჩევნიათ ქართულ სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ დღევანდელ განცხადებაში, რომელსაც ხერსაცეს უკვე ბიძინა ივანიშვილი, არა ვიღაცა რო თქვენ ოხანაშვილი არ მოგწონთ, თუ ის ვიღაცა ღობეგლეჯაშვილი, არა პირადად ბიძინა ივანიშვილი აწერს ხელს და წერია, რომ არაფერი სასამართლო სისტემაში და საერთოდ არაფერი სახელმწიფო სისტემაში არ შეიცვლება. აი ის რაც გაჭამეს პირველი ტურის შემდეგ, მე მაშინ ბევრი მსაყვედურობდა, რომ რატო ამბობ, რომ ორივე გადავხაზოთ, რატო არ უჭერ ხარჯს და ამიტომ არ უჭერდი ხარჯს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი. თქვენ რომ ილუზიები გქონდათ, ზუსტად ვიცოდი ეს კაცი რა აფერისტიცაა. ამ ადამიანს უნდა ქართული სახელმწიფოს განადგურება, ეს ბევრად უფრო საშიში სცენი არის, ვიდრე იყო სააკაშვილი. ეს დაახლოებით იგივე რაც შევარდაძე, იმიტომ რომ სააკაშვილი იყო ავტორიტარული მმართველი, დაახლოებით ისეთი რაც ალიევი არის. მაგრამ ავტორიტარიზმი არ გამორიცხავს სახელმწიფოებრიობას, ეს არის უბრალოდ სახელმწიფოებრივი ცუდი ადამიანისთვის დამამცირებელი ფორმა. ივანიშვილი და შევარდნაძე, ეს არის ოლიგარქია, რომელიც გამორიცხავს სახელმწიფოებრიობას. ივანიშვილი ანადგურებს ქართულ სახელმწიფოებრიობას. ეს არის შეუთავსებელი, აი როგორც სამედიცინო მეცნიერებაში არის ტერმინი, რომ მასთან რა ქვია, სიცოცხლეს შეუთავსებელი დაავადება. ივანიშვილი არის შეუთავსებელი ქართულ სახელმწიფოებრიობაში. ეს არის ადამიანი, რომელსაც უნდა პარლამენტი პარტიების გარეშე, რომელსაც უნდა სასამართლო მოსამართლეების გარეშე, რომელსაც უნდა თვითმართველობა ავტონომიის გარეშე. ეს არის ადამიანი, რომელიც საქართველოს გადაქცევა უნდა კრასნოიარსკის ოლქად, ოღონდ დღეს რო არის იმ კრასნოიარსკის ოლქად კი არა, 90-იან წლებში რო იყო, ესე იგი ლებედის კრასნოიარსკის ოლქი, დიახ, ბესპრეძელი და ქურდები და იაპონჩიკი აი იმ კრასნოიარსკის ოლქად და თუ აქამდე ეს იყო ვარაუდი, დღეს პოლიციაჭოს განცხადებაში ეს ყველაფერი წერია მეგობრებო, რომ ხო იყავით ქართული ოცნების ხარდამჭერებში, ასეთები ვიცი რა, მეც არ მომწონს ბევრი რაღაცა, მაგრამ მოდი ნახოთ და ეხა ნაცები მოვიშოროთ და ეხა ბიძინა მიხედავს, აი დღეს გითხრათ, რომ არაფერი ამ ქვეყანაში არ შეიძლება. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს ამ თვალსაზრისით შეიძლება დადებითიც კი იყოს რაი რაღაცა მასას, რომელიც ყოყმანობდა მათთვის იქნება ცივი შხაპის გადასხმა. დღევანდელი დღის შემდეგ ვინც იტყვის ბატონო ბიძინა, რომ ეს ბატონო დავით, რომ ივანიშვილის და ოცნების მხარდამჭერია, ის შეგვილია ჩავთვალოთ პირდაპირ იმას საქართველოს სახელმწიფო ფეხებზე კიდია და არის ჩვეულებრივი ესე იგი კონფორმისტი. ესა კახა შავრაზმელური განცხადება იყო ეს. ესა შავრაზმელური მენტალობის. არა, შავრაზმელზე უარეს იყო. შავრაზმელობა ესეც პოლიტიკური მიმდინარეობა. ეს იყო დაახლოებით იმ ტიპის განცხადება და საერთოდ რა ხდება იმედია ფარულ ჩანაწერებსაც მოასწრებთ დღეს და შევეხებით. ეს არის ზუსტი ანალოგი ბავშვობაში, ჩემ ბავშვობაში გადიოდა და რა ვიცი, ყველა სახსოვს ცნობილი რვაფეხა სცენარი, სადაც აღწერილი არის აი მაფიის სტრუქტურა როგორ მუშაობს. შანტაჟი აგრეთვე ნათლია გახსოვთ ყველა სამი სერია. ეს შანტაჟი არის მაფიის მიერ კი და საშორს მინდა გითხრა, რომ კოსტელო და ის ცნობილი მაფიოზებიც მათი მთავარი ამოცანაც იყო სასამართლო სისტემა. ისინი ცდილობდნენ პირველ რიგში სასამართლოს დაშანტაჟებას. შავრაზმელობა ეს ცოტა უკვე ზედა იერარქიაა, ბანდოვით ეს არის პოლიტიკური მიმდინარეობა. საქართველოსში რასაც აკეთებს ივანიშვილი, ეს არის მაფიოზობა. ამიტომ ამბობ, რომ წინა ხელისუფლებაზე უარესიც კი არის, იმიტომ რომ წინა ხელისუფლება იყო რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე მიუღებელი რეჟიმი, ფაშისტურს რო უწოდებენ, ამდენად ქონდა ფაშისტური ტენდენციებიც, მაგრამ ეს იყო პოლიტიკური რეჟიმი. დღეს რაც არის, ეს არის მაფიოზური რეჟიმი, ეს არის კოზა ნოსტრა.
რომელსაც აკეთებს. რა ესე იგი, ხო გახსოვთ იქ არის იმ რვაფეხაში არის რომ კომისარი კატალი ხმას რომ მოიღებს და რომ აშანტაჟებენ მერე და რომ ემუქრებიან რომ კომპრომატებს რომ უკვდნენ. ამოიღეს ადამიანებმა უმრავლესობის შიგნით ხმა რომ ურუსიძე და ჩინჩელაძე არ უნდა დაინიშნოთ და ჩვენ უყურებთ პირდაპირ აი ამ ცნობილი სერიალის რვაფეხას მე-11 თუ მე-15 სერიას როგორ გავრცელდა ფარული ჩანაწერები და ვითომც არაფერი კიდე ყოფნის უტიფრობა საარდალდამცო ორგანოებს რომ გამოდიან და აკპატიმრებენ იმას მესენჯერში ვინც უყურა ამას ხო ბიჭო ანეკდოტები და სადარია და მაფიის ბოსები ვინც ეს დაუკვეთა ვინც ეს დავალება მისცა ეს ხო დაახლოებით ეხა არ ვიცი აი რო იყოს ვიღაცა კინოსტუდია უნდა გადაიღოს სცენა აი როგორც რო ზიცის კორლეონე მაფიოზი და რა ქვია კუპარო და როიძლევიან ბრძანებს რომ მიდით გააჩუმეთ ის პროკურორი თუ დეპუტატი აი ესე გაიცა ეს ბრძანება მაფიის ბოსმა ივანიშვილმა გასცა ბრძანება რომ ბესელია გააჩუმეთ არის ამისი ესე იგი უნდა მოუჭრა ერთი იმ სერიალიდან ზუსტად იქ არის ასეთი ბატონდავის თუ გახსოვთ ერთ-ერთ სერიაში ერთი მაფიოზი არის კიდე ისპინოზა და პატარა ჟურნალი რო აქვს და კატალის რო აჩვენებს რომ ეს კოლექცია ყველაზე მეტად მიყვარსო ესო არისო ადამიანის სულების კოლექციაო სადაც კომპრომატებს ინახავს აი ასე პირდაპირ დალაგებული აქვს ივანიშვილს ადამიანის სულების კოლექცია სადაც შიგნით დევს კომპრომატები ამშნობა აქვს ვიღაცაზე სექსუალურია ვიღაცაზე კორუფციულია ამას აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომ თქვენ შეგიძლიათ თან ქვეყანაში რისი უფლება და მე სამწუხაროდ უყურებ ჩემი ზოგიერთი ყოფილი მეგობარი როგორ მოკვდა ისე რომ ჯერჯერობით ლეტალური ის რა ქვია ბიოლოგიურად ცოცხლები არიან ფული კაფე ნათესავები დაასაქმე იქ ტენდერებიდან ცოტა მოღრღენი თავარია ჩუმად იყავი თავარია მკვდარი იყავი სულიერად ეს არის ეს არის ვინც ამწესებს არ დაემორჩილება და ვინც გაბიდავს მაფის წინააღმდეგ რომ რაღაცა ბოლომდე ლოიალური არ იყოს აი ასე სასტიკად დაიჯება რა მასკარადაც ჩვენ უყურებთ. ყოველ ერთი კვირა და ეს უნდა ვიცოდეთ ეხა მე სოციალურ ქსელში უყურებ და მინდა გითხრათ რომ აი ვინც ბესელიაზე ქილიკობს უფრო ამაზრზენები ხართ ვიდრე ის ვინც ეს ჩანაწერები გინდაც გააკეთა გინდაც გაავრცელა. ვისაც გონიათ რომ ეს ერთი ადამიანის პრობლემა არის ძალიან ცდებით ერთი ადამიანის პრობლემა იქნებოდა ეს რაღაცა იმან ეჭვიანობის ნიადაგზე რომ ერთ ადამიანს გადაიღო და მეორის წინა როცა ქართული სახელმწიფო რომლის დამოუკიდებლობისთვისაც ასე ოცნებობდით ჩვენი თაობა და მივაღწიეთ როცა ქართული სახელმწიფო თავის მოქალაქეს ასე უსწორდება რაც სტალინს არ უკადრია ბერიას არ უკადრია პინოჩეტს არ უკადრია ხალხს ხრიტავდნენ მაგრამ ადამიანისთვის ესე იგი სექსუალური ცხოვრების შანტაჟით კადრებით დაშანტაჟება იყოს პოლიტიკური ბრძოლის მთავარი იარაღი დღეს ხევანდელი საქართველოს ივანიშვილის საქართველოს არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ბინძური სახელმწიფო, იმიტომ რომ უყურებთ ეხა ვენესუელაში რა ხდება, ხო? აპატიმრებენ, მიტინგებს არბევენ, მაგრამ არ გამოსულა იმ მადუროს და გუაიდოს სექსი ვისთანაა კარუჩენებია ტელევიზორში. დღევანდელი საქართველოს ივანიშვილის საქართველოს ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ბინძური რეჟიმი სოფლიოს ხუთივე კონტინენტზე. აქ არ არის ეს მარტო ივანიშვილზე, მაგრამ რა გინდა ხა 2006-ში თქვა, ავტორიტარიზმისკენ მივიდივარ, ითქვა, ხო? კი, უნდა შე ავტორიტარიზმზე უარესია მეთქი. არა, რას გევნები? ავტორიტარიზმი არის ალიევი ეგეთ. აჰა. და იქამდე რომ მივიდეთ, კიდე გზა გვაქვს გასავლელი. აჰა, 2016 წელს, აი თვითო ხო დააკომპლექტა რა. მაშინვე ჩანდა რომ ის სასამართლო ხელისუფლებასაც ჩაიგდებდა, იმასაც ამასაც მაგრამ აჰ, წინააღმდეგობა და ძალიან მარტივი ახლა. აი გულსფერად გევნები ახლა ის რო არის. აა, კინიგზაში რო პრეს-ცენტრი არის. მომერთოს რა საგურია საგურია და დაჩის ახლა ნაცხენის კი ვარ აღარ მიდავა მაგებს საუბარი შენაო აღარ ახარო და შენ ახარ აი საგურიას მოსამართლე იყო ამ უბოდო მოსამართლეში დაჩის საგურიას კი აუბუნდა გრიტიშვილი გრიტიშვილი არის მაგის მოსამართლე არის ეს გრიტიშვილია თუ ინდაურიშვილი არ ვაინტერესებს იცი აქ რა ხდება იცი ახლა გულწრფელად გეუბნები რა ეს საგურია დაიჭირეს და მისი ცოლი ფერზე მეიყო და სამშობიაროში წავიდა როდესაც ეს ციხე შეიჭდა და ამგან დაჩეს უთქვია რომ ოჯახში პრობლემები მაქვსო და არავარო დამნაშავეო არ მაინტერესებსო და ნაცემი იყო წარმოიდგინე ხა ხა შენს მრავალშვილიანი ხარ ჩემი არ იყო და შენი შვილი შობიარობის სიხარულს ვერ გაერიეცდი და ვიღაცა ინდაურის გამოხდა. აი მაგ გრიტიშვილზე გვეუბნება დღეს ივანიშვილი. ეს უნდა დაიცვას ქართულმა ოცნებამ. უსამართლო იქიდან რა. მამაკე რა ხა ეგა ბესელიაზეს ზედამთვარი არასოდეს არ ამოდიოდა. ეგა ბესელიას შვილს იჭერდნენ ეს ტიპები, ხო? და იცი რა არის? შეგრეთ აუფეთდე, იმიტომ რომ აუფეთდებოდა ნიშას მოსამართლე. ბევრი ხავს გამწარებული. მართა ბევრი ხავს
ეხლა ამაგათაც ეუნებოდა, ჩვენს გვეუნება რა, ეს მოსამართლეები, ჩემი არმია იქნებოდა. Ну, იდიოტობაში ვარ, იცი? ეს არის ყველა ეკასთვისაც, დაჩისთვისაც, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც იდგა მაშინ მიტინგებზე, რა, შალვა რამიშვილის მოსამართლე, აქ თქვენთან რომ ლაპარაკობდით თქვენ გადაცემებში 2005-ში და ჩვენ რომ ვიცავდით შალვას, ეხლა შალვა აპრავებს იმ რეჟიმს, რომელიც სანდოძეს, ნინო სანდოძეს ნიშნავს უვადო მოსამართლე, ხო? სანდოძემ დაისაკნა. კი, და ეხლა უვადო მოსამართლეების სიაში არის და მე უნდა ვიყვირო ეხა მაშინაც და თვითონ მაშინაც პირში წყალი ჩაგუბებული უნდა კონდეს და ეხაც. ცუდია. ეხა ისიც გამიდა კიდე რომ ერთი რაღაცა რასაც მინდა ყურადღება მივაქცე ამას შეიძლება წაუბრეთ. რატომ ამბობ მე რომ ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ბინძური რეჟიმი, იმიტომ რომ საქართველოსში ვცხოვრობ და საქართველოს გარდა სხვა ქვეყნებშიც ესე იქნება. იარაღი და ნარკოტიკი ურჩევნია ალბათ ნებისმიერ ადამიანს რომ ჩაუდო ვიდრე ისი ბინძური რასაც აკეთებს დღევანდელი რეჟიმი. ეს უარესი არის და მე მინდა ვთქვა ეხა შევარნაძე როგორ მიყარდა მოქმედებს იცი ეს ამბავი. შევარნაძე როგორ მიყარდა ხო ხვდებით ეხა თქვენ თონ თქვით რომ გამსახურდია ეს მომხრე ვიყავი და დღესაც მის იდეებს ამის მიუხედავად ვერ დაუკარგავ. ვერ დაუკარგავ ბატონო დავით იმ ადამიანს რომ გახსოვთ თქვენ როდესაც ნიუტანის მას სააკაშვილის წინაამდე პირადი ჩანაწერები ჩაქვის სასტურაში ცნობილი გადაღებული კატეგორიულად უარი თქვა ამის გავრცელებაზე. იტრო არის რაღაცა რაც არის პოლიტიკური ბრძოლის იარაღი და არის რაღაცა რაც კანონიერი ქურდების და მაფიოზების და განგსტერების და ჯიბგირების სფერო არის და დღევანდელი ხელისუფლება იყენებს არა უბრალოდ ავტორიტარული და რეპრესიული რეჟიმისთვის დამახასიათებელ ინსტრუმენტებს ეს არის აი კრასნოიარსკის ოლქის კანონიერი ქურდები მოვიდნენ საქართველოს ხელისუფლებაში აი ეს უბედურება გჭირს და ამას დროულად ჭირდება ქირურგიული ჩარევა ქართული საზოგადოების მხრიდან არავის არანაირი ილუზია არ ქონდეს ახლა რომ კრიტერიუმს დაწერენ არასამთავრობოები და ეგ იქნება გამოსავალი მე გეტყვით ზუსტად რაც იყო შევარნაძის რეცეპტი რაც არის რაც იყო სააკაშვილის რეცეპტი იგივე არის სანამ ივანიშვილი არ დაინახავს სოლოლაკის რეზიდენციასთან 50000 ადამიანს საპროტესტო შეკრებას. მანამდე ყოველდღე აი ასე რაც დღეს გააკეთა განცხადება, ეს არის ქართული საზოგადოებისთვის სილის გაზნა და სახეში შეფურთხება, ყოველდღე შეგვაფურთხებს სახეში. და ვისაც ეჭვი ხა, ვისაც ხო იცით, უნამუსოსო სახეში აფურთხებდნენ და კაი ჟუჟუნა წვია მოდის ხა. შეგიძლიათ საზოგადოების ნაწილი ამ პოზაში ჩადგეთ. მაგრამ ვისაც მიგაჩნიათ, რომ ამ ქვეყანაში უბრალოდ რეგისტრირებული მაცხოვრებელი კი არა ხართ, ამ ქვეყნის პატრონიც ხართ. წაიკითხეთ დღევანდელი განცხადება და დაინახავთ კრასნოიარსკელი ოლიგარქი მაფიოზი როგორ გვაფურთხებს სახეში ამ ქვეყნის 3 მილიონ მოქალაქეს. ცუდი რაღაცა ხა აი გაგიშიფრავთ ხალხო მარტივად რა. ესე იგი ეს ის ვიღაცა იმისი ჭიდაობის ფედერაციის დირექტორი როა ვიღაცა. ხა დიდი მადლობა რომ გამახსენე. ამაზეც ერთა 5000 ლარი არის ჯარივით გამოუშვა. ესე იგი პირდაპირ უნდა სპარტეს. ეს მაცაჯულებაა. ჩვენ როცა გვაჩვენებდნენ კირკიტაძის კადრებს რომ დაიჭერეს და მეც ვთქვი, ასე წერი იყო, რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება მაგისი გამართლება ეხა რომ ციხს ურტყა, მაგრამ ორმაგი სტანდარტები როცა არის. აა მაგია რა გაგიჟე. კირკიტაძე ხო წრილმანის სამართალდამღვევი ამ გეგეშიძეს და ზონდერ ბრიგადების მეთაურთა ცენტრი. კირკიტაძეს ერთი ორგანო. ამას როდესაც არაფათი ხო კირკიტაძე იყო სუფთა ადმინისტრაციული პოლიგონობა, რომელიც შეიძლება ერთიან ორგანოებით პატიმრობით ამოწურულიყო და როდესაც ჩვენ უყურებთ და თანო ზონდერ ბრიგადების დასაცავად ის რომ გამოდის იანტბელიძე თუ როგორია, კორცხელის გმირი პირდაპირ არც ცხვენიათ ხალხო ქართული სპორტის ეს ყველაზე ძვირფასი საშუალებები სად ვიღებთ ჩვენ ხა მედლებს ჭიდაოში ვიღებთ და ძიუდოში ვიღებთ და კიდე რაგბიში ვიღებთ ფოტოს კალათბურთში ვიღებთ ხო ამ ფედერაციებისგან მაინც ხო შეუძლიათ რომ ხელები შორს წაიღონ აქ ესე გადააქციეს ეს ფედერაციები პირდაპირ ქართული ოცნების ზონდერ ბრიგადებად და ოცხელის გმირებით და ღარიბაშვილის და ძმაკაცებით არის დაკომპლექტებული ამ ფედერაციების მთელი ხელმძღვანელობა და ზურა დათუნაშვილს ყველა უნდა ამოუდგეთ ხარში. ეს გმირია ეროვნული. მე მინდა ხო საქართველოს საპატრიარქოსთან და არ არის ამ ქურდულ გარჩევებში ჩარევა საჭირო. ვერ გავიგე ადამიანი თუ ცემეს და პროკურატურა იძიებს, რაშუაში არის საპატრიარქოს შეარიგა რას ნიშნავს ეხა. ეხა საპატრიარქოსთან ვერ შერიგდნენ ამ ბიჭმა ყოჩაღ მართლა ამ ბიჭი დაიცო პრინციპულობა. ეხა პარლამენტში დღეს თუ გუშინ იყო კომიტეტის ხმა, იქ ვერ შეარიგეს ეხა როგორღაც მიდის ახაც რა. ხო გახსო ესეც მაფიოზურ ფირმა დათუნაშვილს როგორ შეარიგო ხო გესმის რას ქვია ესე იგი დათუნაშვილს როგორ და ეხა თუ ესე იგი საპატრიარქო არშველის და პარლამენტის ქურდებში წადით პირდაპირ და ეგება ესე იგი ქურდებში მოაგვაროთ საქმე როგორ შეიძლება ეს პირდაპირ ეთერში ნახეთ ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული ჭიდაობის ფედერაციის მთელი ხელმძღვანელობა ეს არის ჩვეულებრივი მხედრიონი და ნაცვლად იმისა რომ ესე იგი ამ ყველაფერთან დაკავშირებით
კომპეტენტურმა სახელმწიფო ორგანოებმა დასკვნა მიიღონ, სახელმწიფო დარდის, როგორც რა და ქურდის შნიედვი დარბიან სხვადასხვა სახელმწიფო მოხელეები, როგორ შევარიგოთ დათუნაშვილის გეგეშეს, როდი შემდეგ რომელ კანონში წერია, ეგ რომ უნდა შეარიგოთ ორგანოები. ახლა, როდესაც მართვაშულება აღარ არსებობს, მაშინ სხვადასხვა სოციალური ელემენტები გამოიჩეკებიან. ახლა მე ამერიდება, იცი, ამაზე თქვა, მაგრამ ის რა იყო, ეს პროკურორი რო იყო თავგადაპარსული. ფარცხალაძე. ფარცხალაძეს სემაბისა და დათო ყიფიანიშვილი სახელი არ მახსოვს მაგის. სემაზე მეტი იყო ის. ხო და ესე იგი შეარიგა იმ რაღაც პოეტმა დათო ბაღრაძე. აი ამ დათოსის გამკვირები ამ ბიზნესაკვირები ასე. გამკვირები, ეს არის გეუბნები, ხედრიონი არის მეთქი, ჩვეულებრივი შერიგება. შერიგება არის მე და შერო უსახოება მოგვიდეს და რა შევიდეს რა. როცა გაჟღერებულია, ვიდეოებია გადმოფერილი და ხო შერიგდნენ ბიზინამ რო თქვა, ნუ რა. ეს არის ჩვეულებრივი ქურდული რაზბორკა. ისევე როგორც ჩარტიშულს და ხაზარაძეს რა 15 მილიონზე აქვს დავა და თურმე სოლოლაგში უნდა შეარიგო. რა თქვა, შეარიგო. შეარიგონ არა, ამას ეწოდება. ამას ეწოდება ჩვეულებრივი შანტაჟი და რეკეტი. და ეს არის დაჯჯადი კანონი მოქმედებს საქართველოში რეკეტის წინამდე. ეს არის ჩვეულებრივი შანტაჟი და რეკეტი. რასაც აკეთებს დღეს დათუნაშვილის წინამდე ჭიდაობის ფედერაცია, სპორტის სამინისტროც მართლა ბატიაშვილი, პარლამენტის შესაბამისი ესე იგი კომიტეტი რო არის ჩარეული, ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალური გარჩევა. აკეთებული გარჩევა და ამ ადამიანებმა უნდა იყოს პასუხი. აი როგორ დაუდგეთ ამ დათუნაშვილს გვერდზე, რომ ადამიანი იძახის რომ ცემეს, ნახეთ ყველამ ესე იგი და არ მოიძებნა გამოძიებელი და პროკურორი, ხედავთ როგორ არის დაჩმორებული მთელი სამართალდამცავი სისტემა, რომ ელოდება ეხა შინაგან საქმეთა სამინისტროს, პროკურატურას, სასამართლო, ქურდი რა სიტყვის ელოდებიან, ქურდი. როგორც 92-ში იყო, რომ ჯაბა სანამ არ იყო და ვერავის ვერ დაიჭერდნენ, ეხა ელოდებია ქურდი თუ იტყვის, რომ დაიჭირეთ გეგეშიძე, დაიჭირენ გეგეშიძეს. ქურდი თუ არ იტყვის, ისა პროკურატურა და სასამართლო რა ფრაზა აქვს, ესეთი უნიკალური ფრაზა რო არის, მიმდინარეობს გამოძიება, რომელიც ყველაფერს დაადგენს. მას საზღრობა ეს დათო, ის დათო რაღარია, ეს აბა ხახა ძალიან ცუდი სისტემია ქანები და ისე ახლა შენი ზახი 50000 კაცი რომ მიადგება, მერე მიხვდება, მინდგარია უკვე ის უკვე ტექნიკური საკითხია, აბსოლუტურად ხახი ძალიან ნეგატიურად არ განწყობა. მაგრამ სანამ ეს ვიზუალიზაცია არ მოხდება, ის ვერ აღიქვამს, აი აბსოლუტურად გეთახმებით ახლა ადამიანები, ვინც რა ვიცი, ნებისმიერ სივრცეში იგრძნობა ეს ტრანსპორტშიც და თავშეყრის ადგილებში, რომ ეს 50000 ადამიანი არსებობს, აბსოლუტურად გეთახმებით, უკვე ზად არის. რაღაცა პატარა ფითილი ჭირდება ამას და რა ვიცი, მე ამას სააკაშვილს ვაფრთხილებდით არჯერო და ჩემამდე ვინც იყო ოპოზიციაში შევარდნაძეს საფრთხილებდნენ და სანამ არ მიადგნენ კწანიში 22 ნოემბერს გადადგომა არ უნდა. 22 ნოემბერს როდესაც შევიჭერით პარლამენტში, გამოვიდა ისიც, აი ადეკვატურობის დაკარგვა რას ნიშნავს და საღამოს გამოაცხადა საგანგებო მდგომარეობა. სანამ კწანიში 300 მეტრის დისტანციაზე არ მიადგა ის 10000-ობით ადამიანი, გადადგომა არ უნდა. ეხლა ივანიშვილსაც მინდა უთხრა, იშვიათად რომ საქართველოში ჩამოყალიბდეს აი ესეთი კონსენსუსი, რაც დღეს არის სამ სასამართლო სისტემის საგზე. მინიმუმ 95% ჩვენი საზოგადოება მიიჩნევს, რომ მართლაჯულების სისტემა არის ბოლომდე დამპალი, ბოლომდე არის ჭაობში, მურუსიძე და ჩინჩავაძე არის გასაგდები. როდესაც ჩვენ ამ ფონზე გამოდიხარ და ამბობ, რომ კბილებით დაიცავ მურუსიძეს და ჩინჩავაძეს, ნუ ახლა რა გინდა მართლა სოლოლაგში გინდა მოგადგნენ? მოგადგება. კახა, ჭორიკანა ისტორიის სოლოლაგზე გამახსენდა, ეკწანიში შევადნაძესთან. სანამ ეს ხალხი მივიდოდა, ვინ მივიდა იცი? რუსეს ელჩი მივიდა. იკადასა ყველაფერი. რა არის? ახაც რაღაც ეგეთი სიბინძურისკენ მივალდა. არ არის ეს. ფაშორის ეგ არის მნიშვნელოვანი საკითხი, აგერ თქვენ წინა ბლოკში ბატონი დავითი იყო, ჭიჭინაძე და მასთანაც და ბევრთან საუბრობთ, რომ ამაში სულ არ ხედავ მე პრობლემას დათო, რომ ეს ხელისუფლება როგორ შეიცვალოს? შეიცვლება. თავარი არის რომ ჩვენ ხომ ნახეთ დამოუკიდებელი საქართველოს გამოცდილება დაგვიგროვდა უკვე როგორც ეს უარესით ის ნეგატიური. ამიტომაც მე იმიტომაც არ მინდა ის როცა ვამბობ რომ 50000 კაცი მივას ოლაგზე იქნება თუ რუსთაველის გამძზე, როგორც წესი რევოლუციური პროცესების შედეგად ერთ მანკიერ რეჟიმს ცვლის ახალი მანკიერი რეჟიმი. ჩვენ იდეალურ შემთხვევაში ხა პალიტრაზე ვამბობდი და თქვენთანაც გავიმეორებ რომ აი ფრანკო რომელმაც რეპრესიები მოაწყო, მაგრამ დღემდე არ არის ცალსახაზრი, იმიტომ რომ ხელისუფლების გადაბარება გააკეთა ისე ბრძნულად, რომ გადაარჩინა ესპანეთის სისხლძვრას, რომ ნაცვლად იმისა, რომ ფრანკოც რო არ გადამდგარიყო, ეხა იქაც იქნებოდა აქციები და ამხობდნენ და მოვიდოდა ახალი კაუდილიო. გადასცა ხელისუფლება. იგივე გააკეთა სხვათაშორისაც ელცინმაც. რაც დღეს არის გასაკეთებელი ივანიშვილს, რაც შეუძლია, რომ აი ეს 7 წელი ხო ჯვარსაცო ქვეყანა, ერთადერთი ბრძნული ნაბიჯი მისთვისაც და ქვეყნისთვისაც იქნება ის, რომ რუსთაველის გამზრზე თუ მივიდა პროცესები, ისევ რომელიღაცა გიჟი ჩაიგდებს ხელისუფლებას. არა, მას უნდა მოხდეს ხელისუფლების გადაბარება, რომ
კონსტიტუციური ცვლილებები, საარჩევნო კოდექსის ცვლილებები. ისო ასლამდე ეგენი ძალაუფლების გამშვებები არ არის. არა, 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 ეგ დაგერ, მიძლავს დაგიდებს, ეს ერთ წელიწადს ვერ გადაწდება დათო აქ ფორმაზია საუბარი. თუ მოხდება ხელისუფლების გადაბარება, მომზადებული, კარგად მომზადებული არჩევნების შედეგად, როდესაც პარლამენტში 5-6 პოლიტიკური ძალა იქნება ჩამოყალიბებული და იქნება კოალიციური მთავრობა, ეს ნიშნავს იმას, რომ დაიწყებთ ქვეყნის ამოთრევას ჭაობიდან. თუ ეს 50000 კაცი შეიკრიბა და რა თქმა უნდა ბიზნესს გააგდებენ, დასვამენ ზებნაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ მოვა ვიღაცა ახალი გიჟი, ჩვენი ხალხიც მიჩვეულია და იტყვის, რომ ვაცალოთ და კარგადო დაანგრევს ქვეყანას, მერე დაიწყება ახალი გამოფხიზლება. ეს ორი სცენარი არის და როგორღაც უნდა მოახერხოთ ეს ერთხელ და ორჯერ ხوار დაგვემართა, რომ არ ჩაიგდოს აბსოლუტური უმრავლესობა და აბსოლუტური ძალაუფლება პოსტ ივანიშვილის ეპოქაში ახალმა სააკაშვილმა და ახალმა ივანიშვილმა. აი წარე გამოსვლება მივიღე თემას საზოგადოებამ, ესე არ მოხდება, ძალიან კარგი, ახალე ისე. სამწუხაროდ წითელასთან და იმისგან განსხვავებით, რა ქვია, ეს არ არის რომ ერთჯერად დაცრას ექვემდებარება, ბევრჯერ უნდა ეწობა. აი ესე რა ხალხი შეცვლილია და ამასაზე კახა არ არის ესე იმან აღარც გიჟების დრო მოდის და აღარც ამიმების ავანჭურისტების და ოლიგარქია უნდა დამთავრდეს რა. აი გულის ამრევია რა ხდება. გულის ამრევი აი სპორტულ ფედერაციებში რა ხდება, ეს არის აი ილუსტრაცია. უკვე რა იცით, აღარ მიკვირს უკვე ვეღარ ხდები რა ტროლი არის და რა ნამდვილი ამბავი არის, აი რა ხდება ბოლო დღეში. არ გამიკვირდება ხვალ რო IPS-ზე წავიკითხო სათაური, რომ ქართული ოცნების დეპუტატები ზურა დათუნაშვილთან ერთად იმაში გამგზავრდნენ კრასნოიარში ტარიელ ონიანთან შესახვედრა. აღარ გამიკვირდება. ახლა რა ხდება, რაც უყურებთ, რა ხდება ამ ბიჭთან მიმართებაში? არ გამიკვირდება, რომ ქურთთან წავიდნენ, რომ აი შესარიგებლად. აი ცე რო გვეგონა რომ ეს გადავაგორეთ, როგორც ჩანს ვერ გადავაგორეთ ეს. ძალიან ცუდი ქვეყანა ვართ, არ ვიცი ერთა მესულ არ მინდა ნიკა, შენი კურსელია მე მგონი ეს გვარამია ხო ნიკა? რა ხა ჩემ კურსელებს წოდები რომ ვიანკიდოთ დასახრეთი ვარ დღესვე მარტო ვიანკიდოთ უნივერსიტეტის ლექტორებია არა ლექტორები არა რა ვიდა გითხრა ხა დღეს დაწერა ხა წავიკითხე რომ ეს კახა კალაძეს 800 თუ 850000-ის შოტკები უყიდია რა ხო და სულ ყველა ლანძღავს და რას ერჩითო თავისი შრომისისავ არაფერს არ ვერჩით და არც მე ახლა მე მართა არ მეყარს ხოლმე მითუმეტეს ფეისბუქზე ჩემი აზრების დაბრახუნება აქ ერთია საშინელება იცი დახსოვს მე და შე რომ ბარაკებში ვიყავით აი რომელი წელი იყო აი 2013 ნაცალ როგორ არ მახსოვს სანზონო არის ის მე სამი ღამე არ მეძინა და იმ დღეებში საშინელ დღეებს მე რო მიდიხარ და ნახულობ ამას სრული უნდა გაგიჩნდეს რომ სახლი უყიდო, აუშენო, რაღაცა გაუკეთო, იცი და ეს მე დგას 100 მილიონს ხარჯავს და გვირაბი უნდა გაგვიყვანოს გორგასლის ქუჩაზე, ნუ იდიოტური პროექტი არ დაგიდოს, არა არა მაპატიე რა 850000 ლარი. კახა წადი რა, მიმეშა. ჩემს გვერდით ეგეშო 8 წელიწადი ის არის, ხო, უფასო ასადი. ნუ საშინელი რაციონია. არიჭმევა ის საჭმელი. ადეთი ქვემოგვედა ნურც იტყვი და ნუ ყიდულო ბავშვობა და გაჭირებულებს დაეხმარე. რაღაცა ფონდი შექმენი და აი ეს ისე აი უბინაოებით ასავსე თვილის 27000 კაც ბინ არად ნაკერებში არის და დევნილები არ არის დღემდე მერმა ეს უნდა იგზნო ესი პულსით უნდა იგზნო რომ ეგეთია და არ უნდა იყიდო ჯიპები და რაღაცა 400 თუ 300000 მანქანები უყიდეთ რა უნდა ამ კაც მერად მე რაის ნიკა გვარამიასთან და მართა პატევის სემითა ვარ განწყობილი მებრძოლი ხარ და ისა და სხვა ჩვენ ნეტავი ყოშენ ყოფილიყავი დღემდე განათლების მინისტრის ეგება განათლების ჩაუხრებელ სისტემას რაღაცა ეშველებოდა მაგრამ არა ხარა ამაში სორი საშინელება ეს რაც დაიწერა რომ ამდეს ხარჯავს მერი ფეხებზე კიდე ამას გაჭირებული ხალხი აი და დრამა ის ის ვერაცნობიერებს ეს ხალხი რომ საყოველთაო სიდიქჭირია და სოლიდარული საზოგადოება უნდა ვიყო და არა ეგოისტური საზოგადოება. ეს მილიონერები და მილიარდერები იშენებენ და იშენებენ და ყიდულობენ და დანარჩენებმა რა ქნა? ახლა დენოფონს აი სერიოზული საფრთხე აქვს, იცი? სერიოზული საფრთხე აქვს, შობადობა როგორი დაბალია ჩვენთან. თანან და რაღაც აი არ მესიამონ არა ეს რაღაც манифеסטיა თუ დებილობა ვინ ჩვენთან არა ხარ? ა ჩვენ ტრებთან ხარ და მოგივლით რა არის ეს არის იმ ტოტის მოჭრა რომელზეც ზიარ და აი ხა ეს გამოიღებს ძალიან მე ფიქრობ რომ რაც უნდა გაკეთდეს ახლა ჩვენ მარტო რომ მოთქვათ აქ და თვითგვემა კი არ არის საკმარისი მე ფიქრობ რომ მეორე ტურის შემდგომ ჩვენც უნდა მივიღოთ გაკვეთილი რომ ამ ქვეყანაში რეალური ცვლილება არ მოხდება მანამდე ვიდრე 20 წელი პოზიცია არის ნაციონალები ყველა პოლიტიკურმა ძალამ ყველა არაპოლიტიკურმა ძალამ სამოქალაქო საზოგადოებამ პარლამენტის წევრებამ
ყველამ რაღაცა ჩემი აზრით ზეპარტიული სახელმწიფოებრივი მოძრაობა უნდა დაიწყოს. აი როგორც იყო ეროვნული მოძრაობა, რომელიც არ იყო სტრუქტურა, არამედ ერთი იდეის ჩარჩოში უამრავი სხვადასხვა სტრუქტურული ერთეული უნდა იყოს. უნდა დაიწყოს ეროვნული მოძრაობა, ხშირად ვამბობ ხოლმე, გაჩერდა ეტაპზე. პირველ ეტაპზე ეროვნულ გამათავისუფლებელი რო მივიღეთ თავისუფლება, მაგრამ მე სამხედრო გადატრიალების გამო ვერ დაიწყო სახელმწიფო შენებლობა. ლიტველები გადავიდნენ თანდებულად აშლეს სახელმწიფო. აი ჩვენ მივიღეთ დამოუკიდებლობა და აფრიკაში ბევრი ასეთ ქვეყნებია, რომ მისცა ინგლისმა ცნო დამოუკიდებლობა, მაგრამ სახელმწიფოს ვერ აშენებენ. რუკაზე ახატია თქვენ რომ ნახოთ ახლა მაგალითად ნიგერი, მაგრამ სინამდვილეში იმ რუკაზე იმ ტერიტორიაზე არანაირი ეგეთი სახელმწიფო არ არსებობს. არსებობს 10 თუ 15 ტომობრივი რაღაცა კონტროლირებადი ტერიტორია. იგივე არის ჩვენთანაც. ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტები ვერ ჩამოვაყალიბეთ. იმის გამო რომ ახლა პარლამენტს გარედან აბრააწერია საქართველოს პარლამენტი, პარლამენტ ოფ ჯორჯია. ეს მართლა პარლამენტი კი არ არის. ეს არის ივანიშვილის ნოტარიუსის და კანტორა. იმის გამო რომ უზენაესი სასამართლო აწერია, ჩვენ ხო ეს არ ნიშნავს რომ მართლაც გვაქვს უზენაესი სასამართლო. ესეც არის ჩეულებრივი ივანიშვილის, რა ქვია, რომელიღაცა მაფიოზური ჯგუფის ტომ ჰაგენი რა ფუნქციებსაც ასრულებდა იმ ფულში კონსოლიერების ჯგუფი. სახელმწიფო ინსტიტუტების შენებლობა საქართველოში უნდა დაიწყოთ და პირველ რიგში ეს უნდა დაიწყოთ. ერთ-ერთი პირველი სფერო არის სწორედ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლება.